Irakli Beselidze, Kalen AI. Kalen AI არის ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული ასისტენტი, რომელიც ეხმარება კომპანიებს მათ მომხმარებლებთან რუტინული საუბრების ავტომატიზაციაში. Kalen AI არის როგორც ხმოვანი, ასევე ჩატ ასისტენტი. Ხმოვანი ასისტენტი და ხელოვნური ინტელექტი მნიშვნელოვანია ყველა კომპანიისთვის. Ჩვენი ხედვა არის ის, რომ ყველა კომპანიას unda ყავდეს საკუთარი AI წარმომადგენელი. Ჩვენ ახლა ვაკეთებთ conversational AI aviars და ვუშვებთ საქართველოს ბაზარზე. Ეს იქნება სისტემა, რომელიც შეძლებს, რომ მიხვდეს რავის გულისხმოს მომხმარებელი, უპასუხოს ხშირად დასმულ კითხვებზე და აგრეთვე გადართოს იმ მენეჯერზე, რომელსაც მოითხოვს მომხმარებელი. Jita's როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი სტარტაპის განვითარებაში. Რა თქმა უნდა, ყველა სტარტაპს სჭირდება დაფინანსება და ფული, იმიტომ რომ თუ ფული გაგიტავ და ჩათვალე კომპანია დაიხურება. Ავტორიტეტის ამაღლების მხრივაც ძალიან მნიშვნელოვანი არის Jita's გრანტის მოგება, იმიტომ რომ ეს არის გამარჯვება. გამარჯვება, რომელიც შესაძლებაც თითქმის ყველა მედიამ გააშუქა ჩვენი სტარტაპი. შესაბამისად, ეს დაგვეხმარა იმაში, რომ კლიენტებთან უკვე როცა მივდივართ, ჩვენ არ ვართ ვიღაცა უცნობი, გაუგებარი რაღაც კომპანია. Არამედ ვართ Jita's გამარჯვებულები და Jita's გამარჯვება ეს სერიოზული საკითხია კლიენტის თვალში. გამარჯობა. მე ვარ ოჯახის ექიმის ციფრული ასისტენტი. რით შემიძლია დაგეხმაროთ? 2024 წლისთვის საქართველოში ეს AI ასისტენტი, კომპანიის AI ასისტენტი და AI წარმომადგენელი იქნებოდა აბსოლუტურად ნორმალური მოვლენა, ისევე როგორც ეს არის Facebook-ი და ვებსაიტი.